კახეთში წარმოიდგინე რა, ვიღაცა კაცი არის, აი რაღაცას რომ მოყვები, რაღაც ტრაგედია სადღაც დატრიალდა ხიდი ჩამოინგრა, ყველა ვახ რაღაცა შეიცხადებენ ისიც, უარესი შეიძლება და მომხდარიყო. იქ რაღაცა სადღაც აფეთქდა რაღაცა უარესი შეიძლება და მომხდარიყო და ყველაფერზე რა, აი რაც გინდა მოყე, უარესი შეიძლება და მომხდარიყო. ბირჟაზე მოილაპარაკეს, ეხლა რომ მოვაო, ისეთი რაღაცა მოყვეთო, რომ ეგეთი რამე ვერ ათქვასო რა და თურმე მართლა მოხდა სოფელში ეგეთი ამბავი, ეს რომ მოვიდა ამას უყვებიან. იო. გაიგეო აი გვერდზე სოფელში ვარიო, თედო. სახლში მისულაო და თავის ცოლსო კაცო საყვარელთან არ შეუსწრაო. ეს ცოლიც მოკლაო ზედაკაციო. საყვარელი ძე დააყოლა და თავიც მაიკლაო. და ეხლა ამის რეაქციას ელოდებიან რა. უარესი შეიძლება და მომხდარიყო. გაგიჟდნენ რა, როგორ უარე, რა უნდა მომხდარიყო უარესი? 1-3 საათი ადრე რომ მისულიყო სახლში, მეც მომკლავდა ეგ მოხელი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.